Ցალკის მუნიციპალიტეტის 2017 წლის მთავარი ფინანსური დოკუმენტი დასამტკიცებლად ადგილობრივ საკანონმდებლო ორგანოს უკვე გადაეგზავნა. 4,475,700 ლარი წინა წლის მსგავსად ძირითადად მუნიციპალიტეტში ინფრასტრუქტურულ და სოციალურ პროექტებს მოხმარდება. Იმის გათვალისწინებით, რომ მუნიციპალიტეტში სოციალური სტატუსის მქონე პირთა რიცხვი გაზრდილია, წინა წლისგან განსხვავებით სოციალური პროგრამებისთვის 50,000 ლარით მეტი დაიხარჯება, რაც ჯამში 240,000 ლარს შეადგენს. Რაიონის ბიუჯეტი შეადგენს 4,475,700 ლარს, აქედან ადგილობრივი არის 2 მილიონი და ტრანსფერი არის დამატებით 1 მილიონი. გადაიგზავნა უკვე საკრებულოში. ესე იგი 14 ნოემბერს გადაგზავნილი არის საკრებულოში განსახილველად. როგორც ვიცით 22 ნოემბერს ბიუროში განიხილავენ და 5 დეკემბერს დანიშნული არის საკრებულოს დომა, სადაც განხილვა იქნება რაიონის ბიუჯეტის. საჯარო განხილვა თუ მოეწყობა? აუცილებლად განხილვის შემდეგ საჯარო განხილვაც მოეწყობა.